დაჯდე. ეგ არ დაჯდება, თან იტენება. თან ანუ ყველაფერს მუდმივი ხო. ხო და ქალის ეს არის, კაცის ეს არის. ან ჩაი დაგჭირდათ, ან ყავა დაგჭირდათ, ან ამის გაკეთება დაგჭირდათ, ხო ამას? კაკაო, რა. ხო რა. 1000 საჭმელი არსებობს. მერე ამასთან საჭმელს გააკეთებთ, ან რაღაცა შემოდგავთ. თან ეს ფანარი გექნებათ. თანაც მობილურს ან ამეს დატენით. შნურიც მოყვებათ თავისი. შნური რა. დასატენი რა. არ იფიქროთ რომ მაგრა არ ამუშავებს, ეხლა აი შეიბრაწება შუაში გადავატრიალებ ხელთათმანები. აღარ დამჭირდება ეხლა გავიხდი გაგხდი. და მე შენ მაგარ საჭმელს გაჭმევ ტყეში. თანა ბნელდება და არა უშავს. თოფი ხო გვაქვს? იარაღი ხო გვაქვს? თოფი იარაღი გვაქვს. ანაცი არაფერს აღარ გვეშინია. დანაც გვაქვს. კაი, მაშინ ეს შეიწვას და გაჩვენებთ. ოკლედ ბატონო დავით. თაობრო მოეხვევა უკვე ისებში. მე. იმიტომ რომ ბავშვთა დაცვის ის შენ გამოიძახებენ ცოტა ხანში რომ ბავშვს აშიმშილებსო მამაო და რაღაცაო. თუ კიდე ეგრე გააგრძელებ, ხო ბატონო დავით? კი. აბა კიდე თქვი რომ თავრო დაგიხო და დილიდან. აღარ მში. მოკლედ ეს გაკეთდა რა. თევს საერთოდ ბევრი არ უნდა ხოლმე დავიდარაბა და რაღაცა. ცოტა თავიდან კი მიიწვა, მაგრამ აჰა. მოდი ჯერ მე ბატონ დავითს ვაჭმევ. ჩემიდანო სად არის? უგემრიელესი იქნება ბატონო დავით, ეხლა ნახე შენა. აი ესე. ესე. ცოტა მოვასხათ ეს. ესე. და მე. ეხლა ცოტა ლიმონით.